Mukhmedi Sakrebulos, am შემადგენლობას რამდენიმე დღეში ზესტაფონის განმკარგულებელი ორგანოს ახალი დეპუტაცია ჩაანაცვლებს. Განსხვავება მარტო Sakrebulos წევრთა ოდენობაში არ იქნება. 39 მანდატიან Sakrebuloში ჯამში მართველ გუნდს 25 დეპუტატი ეყოლება. Ოპოზიციას კი 12, აქედან 10 ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, 2 კი პარტიიდან საქართველოსთვის. ოპოზიციაში ამბობენ, რომ 2 ოქტომბერს ხელისუფლების ოპონენტებმა უკეთესი შედეგი აჩვენეს წინა არჩევნებთან შედარებით მწირი რესურსის პირობებშიც კი. Შესაბამისად, ისინი Sakrebuloში აქტიურები იქნებიან. Ძალიან ძნელია ასეთი მწირი რესურსით, რაც გააჩნდა ოპოზიციას, ყოველ შემთხვევაში ჩვენ პარტიას ეს შედეგი წარმატებულად წინა არჩევნებთან შედარებით ჩვენ უკეთეს შედეგი ვაჩვენებთ. Განსხვავება მართლმადიდებელ პარტიასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის შემცირდა, რაც მიანიშნებს იმას, რომ ჩვენ მზარდი გამორჩეველი ელექტორატი ყავს. ახალი მოწვევის Sakrebuloში ისევე როგორც ყოველთვის ნაციონალური მოძრაობა იქნება ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე. ამოსავალი იქნება ინტერესი ჩვენი ქალაქის და ჩვენი მუნიციპალიტეტის პირობებში. Asta ne-a cauzat și ხალხის ხმა იქნება ადგილობრივ საკანონმდებლო ორგანოში მართველი გუნდის დეპუტატთა შემადგენლობას, რომელთა შორის 14 პარტიული სიით არჩეულია, 13 კი მაჟორიტარი. ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს პასუხისმგებლობა ბოლომდე ვზიდო მათდამი ერთგულად და მათდამი პატივისცემი. მოსახლეობიდან ეს პრობლემები აღებული გვაქვს. Zog სახურავის problema, zog sadarbazuebis problema, problemebi uamravi, რომელიც მოსახლეობას აწუხებს, რა თქმა უნდა, შემდეგ ჩვენ გუნდთან ერთად ჩამოყალიბდებით, პრიორიტეტებს განსაზღვრავთ და დავიწყებთ ეტაპობრივად ამ პრობლემების მოგვარებას. Პირველი ცხდომა CESCO-ს გადაწყვეტილებით 3 დეკემბერს არის ჩანიშნული. Ჯერ კიდევ მოქმედი Sakrebulos თავმჯდომარე ვახტანგ ღამბაშიძე, რომელიც ამჯერადაც ოცნების სიის სათავეშია, ამბობს, რომ კონსულტაციები თანამდებობების გადანაწილებაზე ჯერ კიდევ მიმდინარეობს. ჯერჯერობით მიმდინარეობს აღნიშნულ საკითხთან საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის. Პირველ ცხდომას ესტაფონის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გახსნის. Მისი წამყვანი კი უხუცესი წევრი იქნება. აირჩევენ Sakrebulos თავმჯდომარეს, მოადგილეებს, ასევე ფრაქციებისა და კომისიების თავმჯდომარეებს. Ცხდომები ქვეყნის მასშტაბით ყველგან 12 საათიდან დაიწყება.